აბა თავიდან მოვყვეთ, ეხლა თეკუ სად მივდივართ მითხარი? ბომბორაში. გაბუ, სად მივდივართ? ბომბორაში. რა უნდა ქნათ ბომბორაზე? ვიკატაოთ საქანელებზე და აუგში ჩავჯდეთ. ხო, მართალი ხარ, კი, ტრამვაით ავი და ჯობია. გაბრიელ, რაზე უნდა იკატაო ბომბორაზე? კაუ. მითხარი, თორე ვერ იკატავებ, თუ არ მეტყვი რაზე უნდა იკატაო. ჰა? საქანელებზე. კიდე დედა? კიდე დედიკო? არ ვიცი. არ იცი? არა. კიდე იქ ანძა არის. მართალი ხარ შენ, ანძაა. სახლში რომ მოვალთ, თეკლა ნახავს თავის ჩაჩუქარს, მერე საჩუქარი ხო მოგიტანე თუკა? სტუმრები მოვლენ, ფუძულები ან კაბას ჩამაცმევს დედა და მერე წავალთ იქა, სადაც თეკლას დაბადების დღე უნდა გადავიხადოთ. თეკლას დაბადების დღე ხო? დედა, ისა რა ქვია და მერე როგორი კაბა უნდა ჩაიცვა დედიკო?